თუ FIFA ერთხელ მაინც გითამაშე შენს მეგობართან ან ძმაკაცთან ერთად, ალბათ ყოფილა მომენტი, სადაც გაუტანია ისეთი გოლი, რომელიც არ უნდა გასულიყო, ანუ ძალიან აბსურდული მომენტიდან გაგვიტანეს გოლი. პირველ რიგში ეს იწვევს ჩვენში ზიზღს თამაშის მიმართ, ხოლო შემდეგ გაბრაზებას ჩვენი მეგობრის მიმართ. აი ამ გოლის შემდეგ კი მივხვდებით, რომ მსგავსი გოლები რეალურ ცხოვრებაშიც გადის და ალბათ ეს გოლი არის ყველაზე მაგარი ავტოგოლი ავტოგოლებს შორის. 2020 წელს ერთმანეთს ეთამაშებოდა კოპენჰაგენი და ხორვატიის გუნდი რიეკა. უკვე მეოცე წუთზე, არ ვიცი რამდენად სწორად ვამბობ ამ გუნდის სახელს, მაგრამ რიეკას გუნდის შემტევი მირბის მოწინააღმდეგე გუნდის კარისკენ. მას თან მისდევს ორი ფეხბურთელი, რომელიც ერთმანეთს გაანეიტრალებენ და ფეხბურთელი დარჩება ერთი-ერთზე მეკარესთან. ის საკმაოდ პროფესიონალურად გადაუგდებს მეკარეს ბურთს თავზე. წეღან ვთქვი, რომ საუკეთესო გოლია ავტოგოლებს შორის თქო და ალბათ გაიფიქრებდი რა შუაში იყო აქ ავტოგოლი. მაგრამ მოდი, ვიდეოს თავიდან ჩავრთავ და მე ხმას არ ამოვიღებ. რამდენჯერაც ამ გოლს ვუყურე, იმდენივეჯერ ერური ამომიგდო ტვინმა.